ვაგრძელებთ ოთახების და არეების თემას. წინა ვიდეოში გავიარეთ რუმები, დღეს გავივლით არეას. განსხვავება რა არის ახლა რუმებში და არეაში. რუმებს ვიყენებთ კონკრეტული ოთახების საჩვენებლად და თავისით აიქოს ამ კედლებს და თქვათ room boundary-ით თუ გამოვყავით რაღაცა ნომებს აიქოს ყველაფერს და თავისით ასხავს. და ვიყენებთ ესე კონკრეტული რაღაცა ოთახის საჩვენებლად და არეა არის იდეაში დიდი ფართების დასათვლელად რა. თქვათ განაშენიანების ფართს თუ ვითვლით ან კაირს ვითვლით ან კაურს ვითვლით. ხელით ვხაზავთ ამის კონტურს არეასი და შეგვიძლია თქვათ მთელი შენობის კონტური შემოვხაზოთ და ჩაისხმევა მთლიანი შენობაში ეს ეჩი ეს ტიპი მსგავსი არის არეა და რუმი, ესეთივე X-ის ტიპი არის და ფართს ითვლის. ოღონდ იმ ხელით დახაზულ კონტურში ისხმევა. შეიძლება თქვათ გამოვიყენოთ 51 დადგენილება როგორც მაგისთვის, თქვათ ესე თითო ოთახი კი არა რაღაც საცხოვრებელი ფართი რაც გვაქვს ეგ შემოვხაზოთ მთლიანად და ერთი მთლიანი ჰეჩი დავადოთ და ასე შემდეგ რა. უფრო მოქნილია და იდეაში უფრო დიდი ფართების ერთიანად დასათვლელად ვიყენებთ. არეას ჩვეულებრივ floor plan-ზე ვერ გავაკეთებთ. უნდა შევქმნათ არეა გეგმა ცალკე. აქ რო ჩამოვშლით იქნება არეა plan-ი. ოღონდ მანამდე მე მგონი ჯობია რომ ცალკე ტიპი შევქმნათ რა გეგმაც გვჭირდება მაგის მიხედვით. აქ რომ ჩამოვშლით, ავირჩევთ area and room computations, area scheme. აქ რაღაცები მოყვება, შეიძლება ესეც გამოვიყენოთ, შეგვიძლია ახალი დავამატოთ. ანუ ცალკე ვაკეთებთ იმ ტიპს, რისთვისაც ვიყენებთ ამ area გეგმას. მაგალითად განაშენიანების ფართს ვითვლით, ხო? ამას დავარქმევთ განაშენიანებას. ოკეი. აქ რო ჩამოვშლით ახლა area plan-ს ავიღებთ და type-ის ჩამონათვალში უკვე განაშენიანება გამოგვიჩნდება, ანუ განაშენიანებისთვის ცალკე გეგმას ვაკეთებ. შეგვიძლია თქვა ორივე სართული მოვნიშნოთ, რაც გვჭირდება იმ სართულებს ნიშნავთ. ოკეი. ავტომატური არ გვჭირდება, იმიტომ რომ არც ისეთი სუსტი არის და არც იცის თან რისთვის ვიყენებთ ამ გეგმას. და აი აქ project browser-ში თავისით დაემატება area plans და განაშენიანება აწერია თან და ესე დახარისხებული გვექნება, რისთვისაც ვიყენებთ ის გეგმა იქნება. რუმები ყველა ხედში ისედაც არსებობს, ანუ მოცულობაში არსებობს ეს რუმები. უბრალოდ ახალი გეგმა რადგან არის თაგები, იქით დაგვჭა თაგები 2D ინფორმაცია არის და იმ ხედშია, სადაც გამოვიტანეთ. აქაც თუ გვინდა პირდაპირ თაგები შეგვიძლია ესე ვაჩვენოთ ამ რუმების. და area რო ჩავასხათ, ვიღებთ area boundaries. ამ წვანეთ ფიქით თუ შემოვატარეთ კედლებს, ცენტრებს იღებს default-ზე. შეგვიძლია ეს apply area rule გავთიშოთ და ესე ან შიდა ან გარე კონტურზე, რომელიც გვჭირდება, იქ შემოვატაროთ. ბოლოს ავიღეთ თვითონ არეას. მაგ ჩავასხავთ. და დაგვითვლის, რომ ეს მთლიანი კონტური არის 942 კვადრატული მეტრი ამ შემთხვევაში. სახელი შეგვიძლია დავარქვათ, აქაც განაშენიანება.
color scheme-ში რო შევალთ, უკვე room-ის მაგივრად აქ არეა იქნება. რაღაცა სქემა უნდა ავიღოთ, ნანს ვერ გამოვიყენებთ. თქვათ სქემა 1 და ფერები გააკეთოს აქაც სახელის მიხედვით. ოკეი. და ეს განაშენიანების კონტური და არეა სადაც არის, მთლიანად ერთ ფერში იქნება. იგივენაირად შეგვიძლია ვთქვათ, ერთ გეგმაზე გავაკეთოთ K1-ის კონტური და K3-ის კონტური, ანუ შენობაზე შემოვალოთ და ნაკვეთზე. აი პირობითად ეს რო ავიღოთ ნაკვეთის კონტურად. მეორე არეას აქეთ ჩავასხავთ. ეს არეა ცალკე იქნება, ეს გარეთ არეა ცალკე იქნება და შეგვიძლია დავითვალოთ ჩვენი პარამეტრები. თუ რაღაცა სხვა პარამეტრის დათვლა გჭირდება ამ განაშენიანების გარდა, ისევ შევდივართ აქ არეა environment-ში, არეა scheme და აქ ვამატებთ ახალს, რისთვისაც ვიყენებთ, რა თქვათ, K2-ის დათვლა თუ გვინდა, ესეც გავაკეთებთ, არეა plane, K2 უნდა ავირჩიოთ და ორივე სართულის გეგმა. აქ ჩაემატება ისევ K2, შეგვიძლია ეს არეა boundary შემოვატაროთ. არეა ჩავასხათ და დავარქვათ ამას K2. თუ იგივე კონტური გვაქვს ზედა სართულზე, შეგვიძლია ეს დავაკოპიროთ და პირდაპირ ავიტანოთ, თუ განსხვავებული იქნება, უკვე შემოვატარებთ ხელით. დაკოპირების შემთხვევაში შეგვიძლია აქ element to current view-ს დავაჭიროთ და დაგვისვას, მაგრამ მარტო არეა წამომიღია. boundary-ც დავაკოპიროთ. ეს ჩაჯდება. color scheme-ი შევქმნათ ამასაც. ფერი ავიღოთ, თქვათ, რაღაცა ესეთ განსხვავებული. თქვათ, ესეთი ფერი გვინდა K2-ისთვის. და რო გადმოვა, თქვათ, პირველ სართულზე ამ color scheme-ს ავიღებ, რადგან ამ K2-ის გეგმებში სახელ K2-ზე მაქვს ესეთი ფერი არჩეული, რამდენ გეგმაზეც არ უნდა იყოს ეს K2 და რამდენ ადგილზეც შეიძლება თქვათ, რამდენიმე რეგიონი იყოს ცალ-ცალ გეგმაზე. ყველას ექნება ეს ფერი, რადგან სახელზე გვიყენია და სახელის მიხედვით გვიკეთებს დაფერვას. დღეისთვის სულ ეს იყო. მინდა გთხოვოთ, რომ იაქტიუროთ, კომენტარები დაწეროთ, ლაიქები, გამოწერა არხის და რა ვიცი აქტიურობა, რომ YouTube-ის ალგორითმა დაგვინახოს და შეგვამჩნიოს მეგობრებსაც გაუზიარეთ არხი. შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.